ევროკავშირსა და ნატოში დისკუსიას კიბერუსაფრთხოების შესახებ საფუძველი ჩაუყარა 2007 წელს ესტონეთზე მიტანილმა კიბერთავდასხმამ. მაშინ დასავლეთი პირველად დაფიქრდა იმაზე, თუ როგორ უნდა აიცილოს თავიდან მსგავსი თავდასხმები. ამ წლის თებერვალში კი ნატოს გენერალურმა მდივანმა განაცხადა, რომ ალიანსი კიბერ ოპერაციების ცენტრს შექმნის. კიბერუსაფრთხოებისადმი სტრატეგიული მიდგომა ნატოს წინა სამიტების დოკუმენტებშია ასახული. ამ მიმართულებით ვარშავის სამიზე ორი მთავარი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ერთია კიბერუსაფრთხოების ვალდებულება, რომელიც ფოკუსირებულია კიბერსფეროს მედეგობაზე. იმაზე, თუ როგორ ვაქციოთ კიბერუსაფრთხოება მნიშვნელოვან საკითხად ალიანსის წევრ ყველა ქვეყანაში. მეორე გადაწყვეტილება იყო კიბერსივრცის ოპერაციების სივრცე დაღიარება, რაც მოიცავს თავდაცვის უნარიანობის გაზრდას და წვრთნებს. ექსპერტები ამბობენ, რომ დასავლურ ინსტიტუტებზე კიბერთავდასხმების მოხშირებამ ალიანსი ახლა უფრო ერთსულოვანი გახადა და ის უფრო მონდომებულია მისი პარტნიორები მსგავს კიბერთავდასხმებთან გასამკლავებლად გააძლიეროს. ჯერ რომ კიბერუსაფრთხოების სფეროში მეტის გაკეთებაა შესაძლებელი. უკანასკნელი 4 წლის განმავლობაში ამ სფეროში დიდი პროგრესი გვაქვს. ნატომ კიბერსივრცეს სამხედრო ოპერაციების სივრცე დაღიარა. ნატო როგორც ალიანსი ერთიანობის მაგალითია. კიბერუსაფრთხოების ერთ-ერთი გამოწვევა ისიცაა, რომ რიგ შემთხვევებში ეს აბსტრაქტული საკითხია. ზოგჯერ რთულია მისი ახსნა და გაზომვა. ხშირად ნატოს წევრებს უჭირთ ბიუჯეტში გადაიყვანონ კიბერუსაფრთხოება. მაგალითად, თუ ვამბობთ, რომ სახელმწიფომ ბიუჯეტის 2% თავდასხმაზე უნდა დახარჯოს, ასეთი კონკრეტული რიცხვი კიბერუსაფრთხოების სფეროში უბრალოდ არ არსებობს. 2014 წლის უელსის სამიტზე ალიანსმა კიბერუსაფრთხოება კოლექტიური თავდაცვის ცნების ქვეშ გააერთიანა. 2016 წლის ივლისში კი ნატომ განაცხადა, რომ კიბერთავდასხმის შემთხვევაში ალიანსმა თავი ისევე ეფექტურად უნდა დაიცვას, როგორც ამას ჰაერში, ზღვაში და ხმელეთზე აკეთებს.